დღეს მოვამზადებთ უგემრიელეს და უმარტივეს იოგურტის ნამსხვარს. ეს არის ჩიზკეიქის უმარტივესი ალტერნატივა. ამისათვის ყველა ინგრედიენტი მომეწოდა ნიკორა სუპერმარკეტმა. დავაფუძმაცოთ 300 გრამი ორცხობილა და დავუმატოთ 40 გრამი გამდნარი კარაქი. ეს ყველაფერი კარგად გადავურიოთ და ჩვენი ნამსხვრისთვის ძირი მზად არის. გავაბრტყოთ და გამოვაცხოთ 23 სანტიმეტრი დიამეტრის მქონე ფორმაში. 160 გრადუსზე 10 წუთით. მთავარი ინგრედიენტი ბაუერის ეს იოგურტია. დაგჭირდება 8 ცალი ასეთი იოგურტი და 2 ცალი კვერცხი. ლიმონის ცეტრა გემოვნებით და 2 სუფრისკოზე სიმინდის სახამებელი. კარგად გავტკბოთ და გადავიტანოთ ჩვენს გამომცხვარ ფორმაში. ამ მასას კი ვაცხობთ დაახლოებით 45-50 წუთი 170 გრადუსზე. დაახლოებით 2 საათი ვაყოვნებთ ღუმელში გამოცხობის მერე, ხოლო 4 საათი მაცივარში. სუბუქი ჰაეროვანი და ზაფხულის დესერტი მზად არის. მომავალ რეცეპტამდე.